და საქართველოს პოლიციის. სამწუხაროდ მოხდა ის რაც არ უნდა მოხდარიყო, მაგრამ აი ამ უხცესი ადამიანების სიბრძნის და სახელმწიფოს თმენის ვალდებულების გათვალისწინებით ჩვენ მივახციეთ ისეთ შეთანხმებს, რომელიც მოუტანს სარგებლოს ამ კონკრეტულ ხეობას, კონკრეტული სოფლების ცხოვრებლებს, ასევე გააძლიერებს ჩვენს მეგობრობას მომავალში და ჩვენს მომას. ერთიანი განუყოფელი საქართველოს შენებობის. რაც შეეხება ჩვენს შეთანხმებას. ჩვენი შეთანხმება არის ძალიან მარტივიც, ამავდროულად რთულიც, მაგრამ მიღწევადი და პრაგმატიკული. რა თქმა უნდა, ყველა ის ადამიანი, რომელმაც ფიზიკურად იძალა და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებზე კანონის სრული პასუხისგებლობით შესაბამისობაში აგებს პასუხს. ეს ერთი. მეორე, ჩვენ ასევე შევთანხმდით, რომ კომპანიის წარმომადგენლები გააგრძელებენ ადგილობრივ მოსახლეობასთან საუბარს და სანამ კონკრეტულ ზღრულ რაოდენობას მხარდაჭერის არ მიაღწევენ, ისინი ამ ერთ კონკრეტულ შემთხვევაში გააგრძელებენ მათთან საუბარს. თუმცა აქ არის კიდე რამოდენიმე სხვა პროექტი, რომელზეც აქტიურად დაიწყება მუშაობა. ამასთან ერთად შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური დანიშნულების ქვედანაყოფები ხეობას დატოვებენ, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს გაძლიერებული პოლიცია დარჩება ხეობაში და დაიცავს სრულად მართლწესრიგს და უსაფრთხოებას თითოეული ჩვენი მოქალაქის. ამ დროისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ დროისთვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ის მშენებლობასთან დაკავშირებით საუბარი და მოლაპარაკებები გრძელდება. ბატონო გიორგი, ეს პრეცედენტული იქნება გადაწყვეტილება დანარჩენი საქმეთა. არა, რა თქმა უნდა. არა, რა თქმა უნდა. ჩვენ რთული ვარ. სხვადასხვა გეოგრაფიაში, სხვადასხვა კულტურული მოცემულები გვაქვს, ამიტომ ესეთ პრეცედენტული გადაწყვეტილებები არ მუშაობს. ყველგან ინდივიდუალურად ვიმუშავებთ. ბატონ გიორგი, აქამდე ხო იყო მიღწევა შესაძლებელი, რომ ეს შედეგი არ დამდგარიყო, რაც დადგა. აქამდე ძალიან ხშირად დადიოდნენ ხო მინისტრები, სხვა მინისტრები თანამშრომლობდა. აქამდე ყოფილი იყო თუნდაც ამ დონის მოლაპარაკება, რომ აი გავაგზავნოთ მოლაპარაკებები და დღეს არ გაწყებული სამუშები თუ პროტესტი იყო მოსახლეობის მიდან. შეხედეთ, ჩვენ მივახციეთ კონკრეტულ და ძალიან მნიშვნელოვან შედეგებს. არ მინდა ახლა ამ დეტალებზე აქ საუბარი.